Ciuhuletis raionshi ninochulis 48 numerši samsartuliani satsvarobeli sakhlis saqdeni kedeli chamoigra. Krevis momentshi adgilze gamgeobis mier dakiravebuli kompaniis tanamshomlebi mushaobnen, romlebsats shenobashi sakanalizatsio sistema unda moeqot. Shenobashi matsvarobelebma jere aritsian usaptkhova tu ara sakhlebshi dabruneba da gauzlebs tu ara konstruktsia saqdeni kedlis dazianebis shemdeg. Krevis shedegat 30-amde ojakhi usakhqarot rcheba. Nino Zhizhiashvili imqopeba ninochulis khushaze, nino ra xteba ra vitare Mișa Ninoșvili scuțis ormoț darua numris mimdebaret androm derchebian sagangebo situațiebis mertvis samsakhoris tanamshromlebi politsielebi gamgeobisa da Tbilisis meris tsarmomadgenlebi da tsxadia adgilobrivebi romlebits uqe randomime saatia inqopebian kuchashi ghiatsis kvesh rogorc isini guiqobian satskhovrebel sakhs khonda problema es iqo problema romlis shesakhebats mat araertkhel mimartes kompania Georgian Water and Powers magram madgan ver miiges სათანადო რეაგირება ეს იყო საკანალიზაციო სისტემის პრობლემა და ადგილზე კომპანიის წარმომადგენლები მხოლოდ რამდენიმე დღის წინ მოვიდნენ და დათვალიერების შედეგად აღმოჩნდა რომ ეს სისტემა სრულიად მოშლილი ჰქონდა საცხოვრებელ სახლს და ეს წყალი ამ თვეების განმავლობაში ჩაედინებოდა საძირკველში რომელიც იყო უკვე სველი დღეს კი ჩამონგრევის მომენტში ადგილზე მუშაობდნენ გამგეობის მიერ დაქირავებული კომპანიის მუშები და როგორც ადგილობრივები გვიყვებიან ისინი სასწაულებრივად გადაურჩნენ სიკვდილს შეიძლება ასეც ითქვას ახლა 30-ამდე ოჯახი იმყოფება უკვე ღიაცის ქვეშ ჯერჯერობით უცნობია ექსპერტიზის პასუხი და უცნობია ივარგებს თუ არა ისევ საცხოვრებელი სახლის საცხოვრებლად სამი ადამიანი გადარჩა შემთხვევით ამოვიდნენ უასეს სამი წამი წუთი სამოსულები იყო რომ ჩამოინდა ჩვენ გამგებას მიმართეთ კი არა მთელი ცხოვრება იმას ვიძახი ეს არის გასამაგრებელი და მე სამსახურმა უნდა აიღოს უფლება რომ თუ არ შეიძლება კორპუსები მაინც გამაგრებითი სამუშაოები ამ უბანში ყოველთვის შეიძლება ყველაფერი და ამას ახლა კი არ ვიძახი წრევი ვიძახი არა მე ბავშვი ჩემი შეიძლება იყო ვინმე თუ იქ განა ხატია იყო რა საკურველია მუშაობდნენ ბიჭები უბრალოდ ესენი სხვა სამუშაოები ai vin arian este ceva. Da, mersi. Ai să-ți vei gândi. Da, vai, ubrăut. Iseti anerviu lăbună. Iba, da, nu, mersi. Patxares. Kuchis mkhare, ro is kanalizatsiis mili daerton shida mirs. Magra amasobashi am gatkhris shedegat, ik kho mits aga sabudzveli aga ra akimas. Ai am vibratsiis shedegat da ase shemdeg samushaobs normaluria samushaobuna chatarebuliqo, sakhma daitsqo nanela qeva. Gushin daitsqo khma kedlebma, me gavedi sakhlidan imtoro ag gachereba me usaptkhot chavtvale. Usaptkhot ar chavtvale, amdelit ro movedi ukve bzarebi iqo sakhshi gachere და წავედით გამგეობაში რომ მომეხსენებინაკ იდე ერთხელ რომ ხალხნო არის საშიშროება ეს კედელი ჩამოინგრევა დროზე მოგხედეთ პასუხი ნული ნაი ყველა გარედა არის და ყველა არის ძალიან შეშინებული აღელვებული ფაქტობრივად გამოგვასახლეს ესე გამოდის რა რომ რაღაც უნდა დავტოვოთ საცხოვრებელი სახლების ვინსაც წავა არ ვიცი რაღაცა ნუ მდევნილები ვითვართ რა საკუთარი სახლებიდან კანალიზაციო ქსელთან დაკავშირებით იყო პრობლემა რომელიც გადაიზარდა შემდეგ აი ამ სავალალო მოცემულობაში სადაც აღმოჩნდა რომ გამორეცხილი აქვს ამ სახლს ფუნდამენტი და ჩამოინგრა კედელი და აი ბეწვზე გადარჩა აქ ადამიანი რომელიც მუშაობდა და უმძიმესი სიტუაცია არის ახლაც ეს არის არ მხოლოდ ერთი შემთხვევა არამედ ის რაც ძალიან ხშირად ხდება განსაკუთრებით თბილისის ისტორიულ ნაწილში და ამ ყველაფერს სჭირდება განსაკუთრებული ყურადღება იმ ძვირფასო სხვანაირად ვერ მოგცემთ ვერაფერზე დაგვაცხადეთ ახლა მუშაობთ აი რა სამგებიდან ვიცეს რომ გვაცხადეთ Prezent, met, cum te-ai văzut? Prezent, ce mă duci pas, tu știi, telefon, tu gândești. Adgil, zeh, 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 ნინოშვილის 48 ნომრის მცხოვრებლები ამდრომდე რჩებიან ქუჩაში აი სწორედ ახლა გამგეობის წარმომადგენლები ესაუბრებიან მათ და სავარაუდოდ შესთავაზებენ რომ რამდენიმე ღამით ისინი გადავიდნენ სასტუმროში მაგრამ საათების განმავლობაში ეს ადამიანები იმყოფებიან ქუჩაში და არ აქვს ზუსტი ინფორმაცია შეძლებენ თუ არა ოდესმე საკუთარ საცხოვრებელ სახლებში დაბრუნებას მადლობთ ნინო ნინოჟიჟიაშვილი გვერდთვებოდა ნინოშვილის ქუჩიდან სადაც საცხოვრებელი სახლის საყდენი კედელი ჩამოიშალა.
Ramdeni metodici că parlamentul schdomata darbasci, când sucrian sa prezidentul vetos cadă la xas. Manam de săcă se vcelo ba politicul gamosul bisporma ce mîn binare obda. Vetos salome zurabușul masă arciunuk anunșe șesătan strile bepstado. Vetos cadă la xis şemdek. Ii cartul ot snebas. Dar pe xigai xneba. Imistuștrăm cesco et partiul principit ta completos. Ședegat Ivanișul ispartia sa arciunuk administrația ze strul control sta am parepsi. Ma ciorist cesco stamj dumare obis candidat sara prezidenti aramet parlamentul stamj dumare de asa xelips. Da șesăbamicat sa parlamentul mandat obiscat trebitu pro dabali corumik ikneba mis dasam kitseblat saciro. Nino Sampurashvili gvertoba parlamentidan akhla pirdapir etershi, nino dazlia tu ara otsnebam prezidentis veto da rogor gzeldeba sakitvistan khala. Ia cam tot așa și schimbăm te darba și debat ebi mi din arab să parlamentul umbrăul să bice aur abit gane trei bună stânda și unde nu unde gai marto sub că în cizura să dați martul partii au problemă să nu stați cu smet ihmit dați la să prezidenti suetos cartul iot ne bat vestiri te dați schimbăm să sau rob deșet cu la bice aur este dacă și rebit rom opoziția surs rom trei schel și ceai do centralul sarce unu comisii tamș do maris posti da mi s-a tuis rogorț opoziția a să vă salome zura bișuli sa cartul prezidenti cu la persacă te ven es aris trei martul partiei șetcumule bise teorie de conspirație, raze tratcuma unda opoziția ați xadeps rom cartul iot ne bătrăs cuela ne irați de lops rom sa zoga doi bășe iquano șet domași dres opoziția este cmit martuali partia ară srul lops imi cxra de atcumas romelic gazarile aris eurocomisiei recomendatie și da pizina Ioani șule cuela ne irați de lops rom xalși cea igdos centraluri sa arcevno comisia imi status rom orietas odsta odhitlis arcevnebze condes ertguar da sa gardena da xeli supleba miita sosta zala uplebis da karkul șișit Martuali partia, cuela perze midis, trebuie să domete darbași, ca ei se nezdeert cu arihum robat sconda, romar gociriz, imgan schade bazat romelis gahaketa gușini uridiul, uridiul sacet la comitet, este tauzi domarem Anrio Hanașuma, prezidentis mehute vedostan dacă o și rabit. Vegors, vaton ma Anrio Hanașuma Bzana, esaris mehute veto. Da, aseve ma ganat schadaro, vinaidan es aris mehute veto. Da, Naționalul Mădrobiș numeri aris Huti, Kalbatoni, Salome, Zurabișvili, Copida, Naci. Echa me gisvam ce kitvas. Batoni, Andri, Gamodis, Toara, Naci, Radgan, Ahmoșarun, Turme, Ischovrops, Mehute, Sartulze. Deni Ramit Kvarom, Uherhulis, Aris, Amaze, Saubare, Mehute veto, la deah, n-am luat mehute, da, mi-am asvergat, da, vahte, voi, da, mehute, ricu, svergam autoevdi, i se vero, gos, patoni, Andrei, vergam autoevdi, mehute, sartul, somuzet, horul, salbat, gaci, rodis, mihois, mehute, sartul, picrop, vai, sakitri, mehute veto, zeda, mehute, sartul, ze, amitimla, da, ihus. Sodna, zeda, putine, guliș, ce obis nasvat, kwenga, unat, lebeli, adamiani, sahire, webshart, a olili, romelis, hawisum, hrim, chudilueli. Zalis, Dagoteps, Astruleps, Amkhoganash. Gasagebia rom, es Lelos, Tina Agamdek, Gadat Mulinabijia, Magram Chemi, Tana Gundeli, da kolega, Georgi Sioridze, Iseve, Ketil Sindisierat, da Magal Kvalificiurat, Gagrzeleps, Ceskos, Ceuris, Valdebulebebi, Šestrulebas, Rogorc, Akamde, Agatebda. Tams domare uba romundu da da, Gadat Kvotini konda da, iz informacija, Matalac rom realuri iho. Coțnobiri, așa că te simțiți. Zusta, da, ati tuti sin, mi-am zis că m-a mi-am zis că m-a mi ati tuti sin, rad cu nahet. Ca ce se va ca o hnevas? Opozițiuri, tamzi domaris, codisa, schatașor. Ace unde, unde ga e calbe binat? Hoar mă goceuna, calba tonua. Tamzi domaris, pota ga o hnevas. Ma, tu cu tamzi domaris, ar mă uitghinesc? Danis ne stăm domareț, da, e clar, ca ucme, cuen, romițo de teha, vreau să mă rachenit. Tamș domareț cuota. Ide vertical, că ucme, pit rodi să stcuen în boptrom, muad gile, romelice, aga sa, avaria, suț, opt, da, tamș domareț, da, mi-te bună, ca ucme, te spoziția, da, tan, am bopt hertie, da, mi-am zis, am unde, ha, meru, da, gabra, lot, cuen, da, ubrale beli, are ikne bastori, ar ce mi-am credan, da, ar să, și ne ar fi scris, dar m-am gândit, cuen, am zis, mi-i dihart, da, sau că te s-o sapiu, ta propagandis, metode psihare, te este, este, mi-i zis, tu ești, rom, mai za mai scalam, vei reși, ulicos, tamș domareț, mai za mai scot, cuen, ar ce. Sahem, tu, cu instituția, romelic. Pasuhizgebelia, არჩევნების ჩატარებაზე, ხმების დათვლაზე, არჩევნების შედეგების შეჯამებაზე, რამდენიმე საათში, საბოლოოდ, გახდის,
ხელისუფლება, რა ვიცი, როსტომ მეფის სასახლის ერთ-ერთ ქვეგანყოფილებად და ტოტალურად დაიქვემდებარებს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. ეს არის საბოლოო მიზანი ამ ცვლილებების. ხდომაზე რამდენიმე წუთში გამოცხადდება ტექნიკური შესვენება, ქართული ოცნება დეპუტატების მობილიზებას მოახდენს უკვე ხდომათა დარბაში და ამის შემდეგ უპრობლემოდ 76 ხმა ჭირდება მართლ პარტიას იმისათვის, რომ დაძლიოს პრეზიდენტის რიგით მეხუთე ვეტო და საარჩევნო კოდექსში მიღებული ის ცვლილებები, რომელიც იყო შეთავაზებული ქართული ოცნების მხრიდან, რეალურად უკვე გაფორმდება და მას ექნება საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის შალვა პაპუაშვილის ხელმოწერა და ამის შემდეგ უკვე ქართული ოცნება ცენტრალურ საარჩევნო კომისიას მთლიანად გააკონტროლებს, რადგანაც სწორედ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილს ექნება შესაძლებლობა, რომ როგორც პარლამენტის თავმჯდომარის, ასევე პროფესიული წევრების კანდიდატების წარდგენა მან მოახდინოს საკანონმდებლო ორგანოში და ამასთან ერთად ამ ცვლილებებით ქართული ოცნება გააუქმებს იმ თანამდებობას, რომელიც აქვს დღეს ოპოზიციას თავისი კვოტით და რომელიც ამ დროისთვის ეკავა ლელოს წარმომადგენელს გიორგი სიორიძეს და ის იკავებდა ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილის პოსტს. ინო სამყურაშვილი გვერდებოდა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. ქართული ოცნება კი კიდევ ერთხელ გადაეფარა მოსამართლეთა კლანს. ივანიშვილის პარტია აცხადებს, რომ მოსამართლეთა კეთილსინჯისიერების შემოწმების საკითხს ის აღარ განიხილავს, ამ თემას ხურავს და დისკუსიაშიც კი აღარ შევა ოპონენტებთან. ქართული ოცნების პროპაგანდისტულ ბრალდებებს კი ყოფილი მოსამართლეები და კონსტიტუციონალისტები პასუხობენ, მისი შეფასებითაც კეთილსინჯისიერების შემოწმება არათუ ეწინააღმდეგება კონსტიტუციის პრინციპებს, პირიქით ემსახურება მის ინტერესებს. საინტერესოა ისიც, რომ სასამართლო ხელისუფლებაში არსებულ პრობლემებზე ჩანაწერი საერთაშორისო სავალუტო ფონდის ანგარიშშიც მოხვდა. ნატალი ჯახუტაშვილი გვეტყვის მეც თემაზე. ნატალი, გისმენთ. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა სულ ცოტა ხნის წინ გამოაქვეყნა ანგარიში საქართველოს შესახებ, სადაც ცალსახად არის ნათქვამი, რომ ბოლო წლებში მკვეთრად აა გაუარესებული მართლობის მაჩვენებელი. ამ დოკუმენტში ვკითხულობთ, რომ ბევრ სფეროში კონკრეტული ქმედითი ნაბიჯების გადადგმა საჭირო სახელმწიფოს მხრიდან იმისათვის, რომ პროგრესი იქნას მიღწეული. ამასთან ერთად ფონდი ყურადღებას ამახვილებს სტრუქტურული რეფორმების აუცილებლობაზე და აქცენტს აკეთებს სასამართლო სისტემაში არსებულ ხარვეზე. ფონდი პირდაპირ მოუწოდებს მართლ პარტიას, რომ ამ მიმართულებით ფუნდამენტური რეფორმები გატარდეს იმისათვის, რომ სასამართლო სისტემა გაძლიერდეს. მიუხედავად იმისა, რომ საქართველო რეგიონში და ევროკავშირის კანდიდატ ქვეყნებს შორის კანონის უზენაესობის და კორუფციის არარსებობის კუთხით ლიდერია, ბოლო წლებში მართლობის მაჩვენებელი გაუარესდა. მართლობის სტანდარტების და კონკურენტუნარიანობის გასაუმჯობესებლად საქართველომ უნდა გააძლიეროს სასამართლო სისტემა და გააძლიეროს ანტიკორუფციული სამსახური. ყოფილი მოსამართლეები, პროკურორები და იურისტები თანხმდებიან, რომ მოსამართლეების კეთილსინდისიერებაზე შემოწმებაზე არის ერთადერთი გზა იმისათვის, რომ სასამართლო გათავისუფლდეს კორუფციისგან და კლანისგან. ისინი ამბობენ, რომ აუცილებლად უნდა დაიწყოს ეს პროცესი, თუ ჩვენ გვინდა, რომ ქართული მართლმსაჯულება გახდეს დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი. ამასთან ერთად ისინი ამბობენ, რომ ამ სისტემის დანერგვა გულისხმობს არა ყველა მოსამართლის შემოწმებას კეთილ სინდისიერებაზე, არამედ ამ სისტემაში დასაქმებულ მაღალი თანამდებობის პირებზე, მათ შორის უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებზე საუბარი, ასევე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრებზე. და ისინი ამბობენ, რომ ქართული ოცნების რიტორიკა მეტყველებს მხოლოდ იმაზე, რომ ბიძინა ივანიშვილის გუნდს არ სურს სასამართლო ინსტიტუტის ხელიდან გაშვება. იურისტები აცხადებენ მკაფიოდ, რომ ეს პროცესი არათუ ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციას, არამედ პირიქით კონსტიტუცია ითვალისწინებს სწორედ იმას, რომ მოსამართლეები იყვნენ კეთილსინდისიერები. იუსტიციის მინისტრი რო აღნიშნავს, რომ ეს თითქოს არის მოსამართლეთა შერჩევის პროცედურა, ეს ასე არ არის. პირიქით ეს არის უკვე არსებულ მოსამართლეებთან მიმართებით გარკვეული პროცედურის ჩატარება იმ მიზნებისათვის, რომ მოხდეს კეთილსინდისიერების გადამოწმება. კონსტიტუციის სტანდარტია სწორედ, რომ მოსამართლე უნდა იყოს კეთილსინდისიერი და ის, რომ თქვათ, მოსამართლე არის დღეს ჩვენ სისტემაში მოსამართლეები დანიშნული არიან უვადოდ, ასე ვთქვათ,
თქვათ, ეს სულაც არ გულისხმობს იმას, რომ მოსამართლე კეთილსინდისიერებას ამმართებით არ შეიძლება რომ გადამოწყდეს. როგორც ჩანს, ქართულ ოცნებას არც ერთ ასეთ მსხვილ საკითხზე არ უნდა დისკუსიის გახსნა და მსჯელობის დაწყება, რომელიც რეალურად სასამართლო სისტემას გაათავისუფლებდა და გახდიდა დამოუკიდებელს. დღეისთვის საქართველოს სასამართლო სისტემა არ არის დამოუკიდებელი. ჩვენ ვიცით და ეს უკვე წლების განმავლობაში არის დადასტურებული არაერთი ანგარიშით და მტკიცებულებით, რომ სასამართლოში გავლენიან ჯგუფს აქვს ძალიან დიდი ბერკეტები იმისთვის, რომ ინდივიდუალური მოსამართლეების კონტროლი შეძლო. ეს სიტუაცია, როგორც ჩანს, ძალიან კარგად აწყობს ქართულ ოცნებას და მას არ სურს, რომ რაიმე შეიცვალოს სასამართლო სისტემაში. კლანს ისინია, რომ მოხდება მათი უკანონო შემოსავლების, მათი გავლენების, მათი კავშირების და არაჯეროვანი ჩარევების ხილება. ამიტომ ეს ემუქრება თვითონ კლანის ძალაუფლება სისტემის შიგნით. თუ კლანს შეექმნა საფრთხე, მაშინ ქართულ ოცნებასაც შეექმნება საფრთხე, ვინაიდან ისინი არიან ერთმანეთთან დაკავშირებული. შესაბამისად, აქ ქართული ოცნება ხედავს ეგზისტენციალურ საფრთხეს, იმიტომ რომ იმდენად არის გადაბმული კლანთან, რომ მისთვის ეს არის უკვე ყოფნა არ ყოფნის საკითხი. რეიტინგის სისტემა ძალიან ბევრ პრობლემას გამოაშკარავს, ისევე როგორც როდესაც პროცესი გამჭვირვალე და საჯარო ხდება, გაიხსენეთ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების მოსმენა პარლამენტში. რამდენი რამ მოისმენთ, რასაც არ გეგონათ რომ მოისმენდით. ვეტინგი არის გამჭვირვალობა, ხო? ანუ საზოგადოება კარგად დაინახავს, ყოველი თეთრი რამდენად დასაბუთებულია, რამდენად სწორი და კანონიერი წარმომავლობა აქვს აი ამ დედის ნაჩუქარს, მამის ნაჩუქარს და ასე შემდეგ ნაცესავმა მასესხა ასე შექმნილ ქონებს. ჩვენ დასავლელი პარტნიორების მოწოდებების მიუხედავად ხელისუფლებამ დღეს მკაფიოდ განაცხადა, რომ მათთვის ეს თემა არის დახურული. ქართული ოცნების წარმომადგენლები აცხადებდნენ, რომ ისინი დისკუსიის გახსნასაც კი არაპირებენ ამ საკითხზე. ხელისუფლების ლიდერები იმასაც კი ამბობდნენ, რომ თითქოს ვეტინგის სისტემის დანერგვა გულისხმობს იმას, რომ უცხოელებმა დანიშნონ სასამართლო სისტემაში მოსამართლეები. თუმცა ხელისუფლება დღეს სიცრუეში ამხილა ნიკა გვარამიამ სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა წერილობითი განცხადება, სადაც ის პირდაპირ აცხადებს, რომ ტყუილია ქართული ოცნების ეს განცხადებები, თითქოს ვეტინგის სისტემის შემოღება გულისხმობს იმას, რომ უცხოელებმა უნდა დანიშნონ მოსამართლეები სასამართლო სისტემაში. ნიკა გვარამია განმარტავს, რომ ამ პროცესის დაწყება ნიშნავს იმას, რომ შეიქმნება დამოუკიდებელი მეუკერძოებელი კომისია, რომელიც კეთილსინდისიერებაზე შეამოწმებს მოსამართლეებს და არა კეთილსინდისიერებაზე სიერ მოსამართლებს გაათავისუფლებს სისტემიდან. ნატალი ჯახუტაშვილი საუბრობდა მთავარის ეთერში. მადლობთ ნატალი. 2024 წელი კი მსოფლიოს დემოკრატიული ქვეყნების უმრავლესობისთვის მნიშვნელოვანი არჩევნების წელია. მათ შორის საკვანძო არჩევნები გაიმართება შეერთებულ შტატებში, კანადაში, გაერთიანებულ სამეფოში, გერმანიაში და მსოფლიოს 40-ზე მეტ ქვეყანაში. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა გუშინ გააფრთხილა მსოფლიო თანამეგობრობა, რომ დემოკრატიის მთავარი გამოწვევა წლევანდელ საარჩევნო ციკლში დეზინფორმაცია იქნება. აღსანიშნავია ისიც, რომ როგორც დასავლეთში, ასევე საქართველოში დეზინფორმაციის ძირითადი წყარო რუსეთთან დაკავშირებული აქტორები არიან. ამასთან საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებისას ერთ-ერთ პირობად სწორედ ანტიდასავლურ და შესაბამისად ანტიდემოკრატიულ დეზინფორმაციასთან ბრძოლა იყო განსაზღვრული. თუმცა ხშირ შემთხვევაში სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლება არის ხოლმე ამგვარი დეზინფორმაციის პირველ წყარო. ნინო გაზდელიანი ესაუბრა პოლიტიკოსებს, ნინო, როგორია მათი მოლოდინები დეზინფორმაციის წინა საარჩევნო ნაკადთან დაკავშირებით? ისინი არ გამორიცხავენ, რომ წინა საარჩევნო ეს დეზინფორმაცია კიდევ უფრო გაიზარდოს და ამბობენ, რომ ზოგადად რუსეთიდან მომდინარე დეზინფორმაციაც და ანტიდასავლური პროპაგანდაც არის ერთ-ერთი საფრთხე და სწორედ აქედან გამომდინარე ისინი ამბობენ, რომ ეს არის მიზეზი, რის გამოც ერთ-ერთ რეკომენდაციას შორის მოხდა დეზინფორმაციის წინააღმდეგ ბრძოლა. მართვოგუნჩი კი ამბრალდებებს არ იზიარებენ და ამბობენ, რომ ისინი არ არიან არანაირად დეზინფორმაციის გამავრცელებლები და ხელს არ უწყობენ ანტიდასავლურ პროპაგანდას, თუმცა ბუნებრივია განსხვავებული მოსაზრებები და შეფასებები აქვთ მათ ოპონენტებს. ისინი ამბობენ, რომ ახლა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის, თუ როგორ ჩაივლის საპარლამენტო არჩევნები, ეს იქნება ქვეყნისთვის ერთ-ერთი ტესტი და ამით ხსნიან იმას, რომ გუშინ სტოლტენბერგმა პრემიერთან შეხვედრის შემდეგ გამართულ ბრიფინგზე გაამახვილა ყურადღება როგორც რეფორმებზე, ასევე არჩევნების სამართლიანობაზეც.
საერთაშორისო ლიდერების მხრიდან იქნება ეს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ტონი ბლინკენი თუ ნატოს გენერალური მდივანი იენს სტოლტენბერგი ჩვენ ხედავთ მრავალ გაფრთხილებას ივანიშვილის მიმართ რომ ეს არჩევნები არის გადამწყვეტი არჩევნები საქართველოსთვის რომ საერთაშორისო პარტნიორები დიდი ყურადღებით დააკვირდებიან ამ არჩევნებს იმიტომ რომ ყველა ხდება ქვეყნის შიგნით ისევე როგორც ქვეყნის გარეთ რომ აუცილებელია ცვლილებები იმისთვის რომ საქართველომ შეძლოს ევროატლანტიკური დღისწესრიგის შესრულება და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე წინ წაწევა. საქართველო არის სამწუხაროდ ერთ-ერთი მთავარი სამისნე რუსული დეზინფორმაციის და სწორედ ამიტომ ევროკავშირის პირველი რეკომენდაცია, ცხრა რეკომენდაციაში იყო ის, რომ სახელმწიფომ უნდა გადადგას კონკრეტული ნაბიჯები, მათ შორის საკანონმდებლო ნაბიჯები იმისთვის, რომ დეზინფორმაციას საგან ქვეყანა დაიცვას. თქვენ გახსოვთ, რომ სწორედ დეზინფორმაციისგან დასაცავად, მათ შორის ჩვენ შევიმუშავეთ საქართველოს დაცვის აქტი, რომელიც წარმოადგენთ, მაგრამ ქართულმა ოცნებამ ის რეგისტრაციაშიც კი არ გაატარა, რითიც კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ის არაპირებს არანაირ ბრძოლას დეზინფორმაციასთან, ის არაპირებს ევრორეკომენდაციების შესრულებას და მისი მთავარი ამოცანა არის რუსეთის ინტერესების მსახურება. არავითარ დეზინფორმაციას ქართული ოცნება არავრცელებს. პირიქით, დაჭირდება მას ეს. არჩევნებს მივალ 7-დან 9-რა და მოიგებთ არჩევნებს. დეზინფორმაციას კი დასავლეთი მიიჩნევს ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად, ამაზე გაამახვილა ყურადღება შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმაც, მან კონკრეტული ქვეყნებიც დაასახელა, ეს არის ჩინეთი და რუსეთი, საიდანაც ელოდებიან უფრო მეტ დეზინფორმაციას და ამ მნიშვნელოვან საარჩევნო წელს უფრო მეტ ჩარევას, სწორედ აქედან გამომდინარეც მან მოუწოდა დემოკრატიულ სახელმწიფოებს, რომ უფრო მეტი ყურადღება დაუთმონ დეზინფორმაციის წინააღმდეგ ბრძოლას. ნინო გაზდელიანი საუბრობდა მთავარის ეთერში. თავდაცვის მინისტრი კი პირველ კომენტარს აკეთებს დავით ხიდაშელის თემაზე. იაკლი ჩიქოვანი განმარტავს, რომ რუსეთიდან დაბრუნებულ ბიზნესმენს საიდუმლო შინაარსის დოკუმენტებთან დაშვება არ ჰქონია. თუმცა დაარჩევებით ეხმარებოდა ევტუშენკოვის და ივანიშვილის გარემოცვის წევრი თავდაცვის ექსმინისტრებს 4 წლის განმავლობაში. ჩიქოვანი შეკითხვებით წინა მორბედებთან გვამის ამართებს. ხიდაშელის სკანდალზე პირველი კომენტარი პრემიერ-მინისტრმაც გააკეთა. შეგახსენებთ, რომ მთავარი არხის მიერ გასაჯაროებული დოკუმენტებით გაირკვა, რომ რუსეთიდან დაბრუნებული ბიზნესმენი 2020 წლიდან თავდაცვის მინისტრის მრჩევლის პოსტს იკავებდა. ბოლო ერთი წელი, მათ შორის ხიდაშელი რუსეთთან კავშირების გამო უკრაინას დასანქცირებულ იყავს. რამდენად ცნობილია მას დაშვება საიდუმლო ინფორმაციასთან არ ქონია? კი ბატონო, მასში რა დოკუმენტებზე ქონდა? სხვას ვერ გეტყვით მე ხაღეთ, რაც მე ვარ თავდაცვის მინისტრის არ არის შემჩნევა. ა რუსი ბიზნესმენი მრჩევლა თავდაცვის სამინისტროში რამდენად პრობლემური იყო, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ, რომ 9 თებერვლიდან ის თქმერაც ხოდი სამინისტროში აღარ იქნება. ერთი რამე რაც გითხრა, ერთი რამე რაც შემიძლია გითხრათ, ძალიან მარტივად და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. მას შემდეგ რაც მე ვარ თავდაცვის მინისტრი, მას ადმინისტრაციული ხელშეკრულება არ გაგრძელებია და ის არ არის თავდაცვის მინისტრი რჩეველი. მანამდე რაც ხდებოდა მაგ საკითხთან დაკავშირებით, მე დამატებითი ინფორმაცია არ მაქვს. მადლობა. მადლობა. მართლა ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ 4 წელი იყო რა მოლაპარაკებებში იღებდა მონაწილეობას. აი, გევარ თქვენს წინაშე, ვაკეთებ კომენტარს, სულ ყოფილად გაძლევთ ინფორმაციას, თქვენ კიდევ ვცდილობთ რაღაცა დამატებით. სხვა მეტი კომენტარის გაკეთება მე ამ საკითხთან დაკავშირებით არ შემიძლია, რაც გითხარით, იმის გარდა. მადლობა. დაკავშირებით მოლაპარაკებებში იღებდა მონაწილეობას. მე ვერ გეტყვით მის საქმიანობასთან დაკავშირებით, საერთოდ ზოგადად. კითხები არ ქონია თქვენ წინამორბედებთან ამ საკითხზე? თქვენ შეგიძლიათ დასვა ჟურნალისტებით. არავითარ ინფორმაციაზე, მეთქმეთე საიდუმლო ინფორმაციაზე ცდომა არ ქონია დავით ხიდაშელს. რაც შეეხება ჩვენს გადაწყვეტილებას, ჩვენ ვართ პასუხისმგებელი საკუთარ გადაწყვეტილებებზე. თუ საბოლოო ჯამში გვქონდა მსჯელობა ამ თემასთან დაკავშირებით და იყო გარკვეული შრომითი, ასე ვთქვათ, ურთიერთობა, რომელიც შეწყდა თებერვლიდან. პრორუსი ბიზნესმენი თავდაცვის სამინისტროში რომ იყო 4 წელი. კითხვები ქონდათ თქვენ წინამორბედებთან, მათ შორის ირაკლი ღარიბაშვილთან თუ ქონდათ ეს? იყო თუ რა იყო, მაგრამ ერთხელ გამიმეორებთ. ეს ადამიანი დაკავშირებულია ევტოშენკოვთან, რომელიც არის ამერიკულ პოლიტიკურ. მაშინ რატო გაუშვით? პრობლემა თუ არისო, რატომ გაუშვით? თავდაცვის მინისტრმა ვერ დაინახა იმის საჭიროება, რომ მას გაეგრძელებინა. 4 წელი რა საჭიროება იყო? თავდაცვის სამინისტროს უწყება, რომელიც საქართველოს უნდა დაიცვას ეს პირდაპირ წერა კანონშრომული აგრესიისგან და როდესაც ადამიანი ყავდა საქმებული, რომელიც ამ აგრესიის განხორციელებაში უნდა დახმარება
გაუწიოს, ნუ სასაცილოს აღარ არის უკვე და ეს ქვანახევს რადონემდია დასული ქართული სახელმწიფოებრიობა დღეს რომ დავითხი და შელისნაირი ადამიანი შეუძლია პირდაპირ იმუშაოს საქართველოს თავდაპირველ სამინისტროში. ეს არ არის პროდუქციული რაღაცა ბიზნესმენი, ეს არის ადამიანი რომელიც არასოდეს გაუწყვეტია რუსულ პოლიტიკურ და ოლიგარქიულ ელიტასთან კონტაქტები, ხო? დაინიშნოს რაღაც ფორმალურ თანამდებობას თავდაპირველ სამინისტროში, ისე რომ შიგნით სამინისტროს არ იყოს საკმარისი დამოუკიდებლობის რაღაცა რეზისტენტობის ასე ვთქვათ კუნთები, რომ ვიღაცამ ეს გააპროტესტოს და ჩვენ ვლაპარაკობთ ამ შემთხვევაში არამხოლოდ საჯარო მოხელეებზე, არამედ ვლაპარაკობთ გენერალიტეტზე. პატა ბურჭულაძის სარჩელი შალვა რამიშვილის წინააღმდეგ სასამართლომ არ დააკმაყოფილა. საოპერო სცენის ვარსკვლავი მორალური ზიანის ანაზღაურებას ითხოვდა სახელისუფლებო აღ პოსტივისგან და პირადად ქართული ოცნების პროპაგანდისტისგან. კერძოდ ბურჭულაძე სადაოთხდიდა რამიშვილის მიერ პოსტივის ეთერში გაკეთებულ განცხადებას, თითქოს საოპერო სცენის ვარსკვლავი ქმედმოქმედებისთვის შეგროვებულ თანხებს ითვისებდა. ბურჭულაძის თქმით, ამ უსაფუძვლო წინისწამებას ერთადერთი მიზანი ჰქონდა მისი რეპუტაციის დაზიანება. მიუხედავად იმისა, რომ რამიშვილმა აღნიშნული განცხადება ყოველგვარი არგუმენტების გარეშე გააკეთა, სასამართლომ ბურჭულაძის სარჩელი მაინც არ დააკმაყოფილა. მისი ადვოკატები კი მიიჩნევენ, რომ მოსამართლის დღევანდელი გადაწყვეტილება პოლიტიკური იყო. ბურჭულაძის სარჩელი მოპასუხებდა შემოგარაშვილის მოსახლეობის მიერ დაბრუნების სახელმწიფო ბაჟის 3000 მარჩენტო სახელმწიფო ბიუჯეტის სასამართლო დაბრუნება. მოსახლეობა და მოჭობაზე სახელმწიფო ბიუჯეტის სასამართლო დაბრუნების სახელმწიფო 3000 მარჩენტო სახელმწიფო შეიძლება გასაჩენდეს თვის საპელაციო სასამართლოში. ეს არის კიდევ ერთხელ იმისი ფაქტი, რომ დღეს საქართველოს ღირსებას პატივს და საქმიან რეპუტაციას არანაირი მნიშვნელობა და არანაირი ღირებულება არ აქვს. თავარია რომელ მხარეს წარმოადგენ, ვის ინტერესების დამცველი ხარ და რა პოზიცია გიჭირავს. მე დარწმუნებული ვარ, ხელისუფლების მხარე რო ყოფილიყო ამ განცხადების ადრესატი, აუცილებლად სასამართლომ მიიღებდა იმ გადაწყვეტილებას, რითაც დადასტურდებოდა, რომ შეილახა ხელისუფლების წარმომადგენლის პატივი ღირსება და საქმიანი რეპუტაცია. დღეს უკვე ფაქტი არის, რომ არც სააპელაციო სასამართლოს მიერ არ მოხდება აღნიშნული გადაწყვეტილების ესე ვთქვათ გაუქმება, არც უზენაესი სასამართლოს მიერ. ჩვენს მიერ წარგენილი იყო ყველა ეს მტკიცებულება, რომელიც ობიექტურ პეშ დაარწმუნებდა, რომ ადგილი ჰქონდა პატა ბურჭულაძის პატივის ღირსებისა და საქმიანი რეპუტაციის შელახვას. დღეს მიღებული გადაწყვეტილება სამწუხაროდ სასამართლო ტენდენციური აღმოჩნდა აღნიშნულ საკითხთან მიმართებით. ჩვენ რა თქმა უნდა გავასაჩირებთ აღნიშნულ გადაწყვეტილებას, თუმცა მოლოდინები მეორე და მესამე ინსტანციის სასამართლოსგან არ გვაქვს წინასწარა იმის შექმნილი. პეტროსადგურ ავლაბრის რეაბილიტაციის დასრულების თარიღი ისევ გადაიდო. ამჯერად სამუშაოების დასრულების ბოლო ვადად 2024 წლის დეკემბერი განისაზღვრა. ეს უკვე მესამე შემთხვევაა, როცა სადგურის ვესტიბულის და სარემონტო სამუშაოების ვადამ გადაიწია. 4 მილიონ 200 000 ლარის ღირებულების კონტრაქტი კი მშენებელ კომპანიასთან მერიამ ჯერ კიდევ 2022 წლის დეკემბერში გააფორმა და იმ ხელშეკრულების მიხედვით სამუშაოები წესით 8 თვეში უნდა დასრულებულიყო. პასუხისმგებლობა ეკისრება რა თქმა უნდა კალაძეს, იმიტომ რომ მან დაიწყო ეს პროექტი და როგორც ყველა სხვა პროექტი, რომელიც მისი მერობის პერიოდში ვერც ერთი დროულად ვერ დაამთავრა, ისე არის მეტროსადგური ავლაბარი და ამასაც დროულად დამთავრებაზე აქვს ძალიან ბევრი პრობლემები. ხო, უკვე თითქმის მესამედ გადავადდა და კიდევ არ ვიცით ბოლოს როდის დასრულდება. ეს ყველაფერი არის იმის ბრალი, რომ არ გეგმავს ეს ადამიანი, არაკეთებს არაფერს ნორმალურად, არაკეთებს არც ერთ პროექტს სრულყოფილად და სისტემა აწყობილი აქვს თავის პიარზე. მეტრო გოცირიძე, მეტრო ვარკეთილი, პრესტიჟად ქცეული უკვე მეტრო ვარკეთილი და ეხა დაემატა უკვე ავლაბრის მეტრო. ესე ხდება, როდესაც პროფესიონალიზმთან არის კითხვები და როცა ბიძინა ივანიშვილის პარტია ეს ხალხის ძალა იქნება, თუ ქართული ოცნება არ განშვალდებულება, სრულად აქვს დაკარგული ხალხთან, მოსახლეობასთან, მათ გაჭირებასთან, უმუშევრობასთან, მაგრამ ანგარიშვალდებულება აქვთ მხოლოდ მხოლოდ მათ ქოც შემომწირველებთან, ეს ბადაჯგუფი იქნება, ორიენტი იქნება, თუ არ აქვს მნიშვნელობა. გერმანიაში რამშტაინის ბაზაზე დღეს უკრაინის მხარდამჭერი კოალიციის მორიგი შეხვედრა გაიმართა. სამიტი გახსნა ამერიკის თავდაცვის მდივანმა ლოიდ ოსტინმა. მისი თქმითაც ვაშინგტონმა გასულკვირას კიევისთვის 300 მილიონ დოლარის გამოყოფის გადაწყვეტილება მიიღო. მისი თქმით, შეერთებული შტატები კვლავაც გააგრძელებს რესურსების მოძიებას უკრაინისთვის, რომელიც კრემლის აგრესიის შესაჩერებლად იქნება საჭირო.
ჩვენი გზავნილი დღეს არის ნათელი. ამერიკის შეერთებული შტატები არ დაუშვებს, რომ უკრაინა დამარცხდეს. ეს კოალიცია არ დაუშვებს, რომ უკრაინა დამარცხდეს და არც თავისუფალი სამყარო დაუშვებს ამას. გასულ კვირას შეერთებულმა შტატებმა გამოაცხადა ახალი დახმარების პაკეტი უკრაინისთვის, რომლის ღირებულება $300 მილიონია. ეს არის მნიშვნელოვანი დახმარება უკრაინის საჰაერო თავდაცვისთვისა და არტილერიისთვის. და ჩვენ კვლავაც გავაგრძელებთ იმ რესურსების მიწოდებას უკრაინისთვის, რომელიც კრემლის აგრესიის შესაჩერებლად არის საჭირო. ვლადიმერ პუტინმა კი არჩევნებში გამარჯვების შემდეგ უშიშროების ფედერალური სამსახურის გაფართოებული სხდომა გამართა, რომელზეც განაცხადა, რომ ქვეყნის ერთ-ერთი პრიორიტეტი შავი ზღვის რეგიონში საბრძოლო შესაძლებლობების გაზრდა უნდა გახდეს. კრემლის ლიდერის თქმით, აუცილებელია სასაზღვრო ორგანოებისა და მობილური ჯგუფების ეფექტურობის გაზრდა არა მხოლოდ სახმელეთო, არამედ საზღვაო მიმართულებითაც. შეგახსენებთ, რომ რუსეთის საპრეზიდენტო არჩევნებში წელს ვლადიმერ პუტინმა ხმების თითქმის 90% მოიპოვა, რაც მისი მმართველობის პერიოდში სარეკორდო მაჩვენებელია. Საერთაშორისო საზოგადოება კი ამ არჩევნების ლეგიტიმურობას არ აღიარებს.